როგორი უნდა იყოს პრეზიდენტის ინაუგურაცია დეტალებს სამთავრობო კომისია გადის დღეს ჯგუფი კიდევ ერთხელ იკრიბება იმისთვის რომ იდეები და მოსაზრებები შეაჯეროს საბოლოო სცენარს ორშაბათს დადებენ მანამდე კი ცნობილია რომ 17 ნოემბერს ძირითადი ღონისძიებებია თბილისში რუსთაველის გამზირზე პარლამენტის ძველი შენობის წინ შედგება ფიცის დადების ცერემონია საზეიმო ღონისძიებაზე გამოყენებული იქნება სამხედრო კომპონენტიც ხატრულ მხარეს კულტურის მინისტრის მოადგილე მანანა ბერიკაშვილი ხელმძღვანელობს ფინანსთან მინისტრის განცხადებით პრეზიდენტი ინაუგურაციის ხარჯები თავობის სარეზერვო ფონდიდან დაფინანსდება.